მოგესალმებით კარიერის შემდეგ სერიით გასტრენოს ვაპირებდი ამ სერიის, მაგრამ იმდენი კომენტარი იყო ვიდეო გადაიღო, მოკლედ დღეს გადავიღებთ ვიდეოს. დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო იქნება, იმიტომ რომ გავიგებთ აუდიო თუ არა სერიაში. მაგიტომ აუცილებლად დალაგეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, მოდი დავიწყოთ. 4-5 ტურია დარჩენილი სერია ბეს დამთავრებამდე. პალეროსთან გვაქვს შემდეგი მატჩი. ესენი არიან მესამეზე, ჩვენ მეორეზე. კიდევ ერთხელ შევხედოთ, აღარ მოს უკვე. სამი ქულით გვისტრებს სასუალო და ერთი ქულით უსწრებს ჩვენ პალეროს. ანუ როგორც მინიმუმ ფრე უნდა ვითამაშოთ. ეხლა ჩემპიონობის ამბიცია არ მაქვს დიდად. თავარია, ავიდეთ მეორე ადგილზე მაინც დავრჩეთ და გადავიდეთ სერია A-ში. პალეროსთან მატჩი მოდი გადავხედოთ. ნიუსებს რამე წელია ისეთი. საინტერესო, არა იმის გარდა რომ თამაში მატჩი იქნება, მეტი არაფერი არ არის ანონსი და რამე. ამან შეხედოთ აბა რა წყობით თამაშობენ. ნუ 4 მცველით შეიძლება საინტერესო მატჩი გამოდეს. თუ გახსოვთ პირველი მატჩი ამათთან ხონდა ზუსტად ჩვენ ვიპერს ვერ თამაშობენ და აი ვერ თამაშობენ ხა. არადა წინაზე როგორც გახსოვთ შემედლო რომ მეთამაშებინა ვიპერი. კაი, მოდი ვთამაშოთ სხვა გზა არ გვაქვს. ესე ვითამაშოთ ლურჯი ფერი ჩვენიერი ჩვენი ფორმა. მოდი ვითამაშოთ. ნახოთ რა იქნება. ძალიან საინტერესოა რა მოგება პირველი მატჩი. თავარია ფრემაინს ვითამაშოთ თუ მოგება არ გამოვიდა. მაგრამ პირველ წრეში ამათ მოუგეთ. ზუსტად პირველი მატჩი ვითამაშოთ ამასთან თუ სწორად მახსოვს. წავიდა. აბა წარმატებები ჩვენ. მე გქონდა არ ვიცი გაგრძელდება თუ არა კარიერა. შეიძლება ეს ახლა ბოლო ვიდეო იყოს ან თუ გაგრძელდება მხოლოდ სტრიმით. ნუ არ ვიცი. ნახავ რა, იმიტომ რომ ინტერესი აღარ ჩემცირდა, ამიტომ არ ღირს წვალებად. პირველი მომენტი პალერმოსი, ახალ კუთხეში გვერდყავდა, ნახა და გადავრჩით. შუნიერი გუნდია, მაგრამ ვეიპერის გარეშე ძალიან ძნელია შეტევაში, იმიტომ რომ აშკარად მაკლია, ვეძებს ვიღაცას. კინამ კორეზონი გოლი გაუშვით მოშორების დროს. კინამ კარში წავიდა ბურთი. ფლორესი წყვალთ მოიპარა ბურთი, შეიძლება პასი. კაი პასია. კიდე ერთი პასი ბოლქვაძე, ახალ კუთხეში არ გამოვიდა. დიდი ხანი არ თქონდა. ძალიან, მოდი ახალ კუთხური ნახოთ, იქნებ ქუჩოს კაი შეწოდება გამოვიდეს, არც თუ ისე ბოლქვაძე. ბოლქვაძე ის ხوار მოხდა. აშკარად მოხდა, არ არის ჯარიმას დავარტყოთ, მოიცა. არის ხარო. და ქუჩორა არის მზად. შეასრულოს. ჯარიმა გამორბენი. არა თავში მოხდა, უნდა კიდე დაგვეწია. одно კიდე უნდა გვეწია. ძალ დავაკელით. ასოჩ კუთხური დარტყმა, გოლი! ჩკუეტე, ჩვენი ახალი მცველი, რომელიც ისე ესეც უფასოდ მოიყვანეთ, რა ბურთი გაიტანა ეხა. პირველი გოლი ხო არა? რაღაც არ მახსოვს, შეიძლება გატანილი აქვს თავით ჩვენ უთქოს. აგარ ვეიპერს ხედავთ, მაურესთან ერთად სტამზე ზის, ანუ შემილია ისე რომ შემოიყვანო მეორე ტაიმში და რატო არ შემოიყვანო თუ გამოა, იმიტომ რომ მაინც ხარა მაინც ვერ დაგხმარება ბოლომდე. სეზონის და რავი თუ დაიმტრა მე კი დაბრუნდება ისეთიც დასკვნეთოს მომენტები აუცილებლად ძალიან ამაზე გოლი გამოვიდა ეხა მაგრამ დაგვიწერო ნიქნებ გავიგოთ ხო არ არის პირველი გოლი მის გახარებული მაურინიო დაწერია ხოლმე სახელმწიფო არ ეწერა და გადაობა ისაა რომ ვეიპერს არ თარც ყავს განაცხადი შეყვანილი იმიტომ თამაში წინ მეუნება რომ ამოიღო განაცხადიდან იმიტომ რომ ტრავმა აქვს და აქ თავი და ჩოლებრად არის რა უნდა გავტესტო, მაინც ინტერესებს ეგეთი ბაგია. თუ რა ხდება საერთოდ შემიძლია თუ რა შემოვიყვანო, მაგრამ გუშინ ეყოლა წინა ვიდეოში რომ ნახე. აშკარად შემიძლია რომ შემოვიყვანო. დასრულდება ხე პროლ ნახევარი იმედი მაქვს. დაასრულებს საჯი. არა ასტის მაინც, არა, არაცა და. ნახოთ აბა ვიპერ თუ შეგვიძლია გამოიყვანოთ, იმიტომ რომ ის შემდეგი გიტყოფილა გინდა რა. ვარსული ვითა. კი ბატონო შეგვიძლია მგონი. ხა. გადაობა რა, ეს თამაშია, მე შეხედე. ცო ვიპერ ყავს. ვოლტაჟს დავსვენოთ ხოლმე. ოკეი. გადაობა. ვეიპერი შეიძლება თამაშოს ახლა ფორეს ისევ. ფლანგზე ნახოთ რა იქნება. ბოლქვაძე გვეხსნება, შვენიერი პასი მისცა ბოლქვაძეს, არ გამოვიდა დაგდება თორე. შეიძლება და ახლა ვეიპერზე დაგდება. კიდერც ახლათ ნუ არ ვიცი. გამოვარდნილი ბურთი მივიდა ისე ამას და ძალიან რა დაარტყამოს შეხედეთ ახლა. ისე ამას ხდა და ისე მივიდა. ძალიან გამომართოთ ახლა. არაბიძე შვენიერი პასი ბოლქვაძე. ვეიპერი გვეხსნება. არა, გამოვიდა პასი. ამაგრაც შევიდა ეხა და არა არ გამომართლა ეხა ბურთი. ვარ მიუვიდა ისე, ნუ ერთ-ერთი ფრე ვარ და რა უაზრო ბურთი გაუშვა. შეგვეძლო აქ ჩემი აზრით.
წამოგვიღო სამი ფულა. ძალიან უაზრო მართლა, უმოთ. ბურთი გაუშვით, სასულო მაქვს რა ქანა მაინტერესებს, როგორ ჩვენებიან. ერთი ფულა მხოლოდ. Ту та ისე შევჭრა და ამჩარო ფრიზე თამაშობდა. ნახოთ რა ხდება ცხრილში. სამდორიემ გადაგვასწრო. სასუოლო მეორეზე 66-ით, ესე იგი არ მოუგია ხო ეგრე გამოდის. აუ წაუგია და ვერ გამოვიყენეთ. პალერმოსთან აქვს ანგერო მატჩი შემდეგი. ხო არ გადავობ. შეიძლება ესე იგი მოგება. Ну მოგება რა შეიძლება ისაც უცოდი, მაგრამ როლთ არის კომენტები თორე. Полкоди საყვანა უნდათ. Უკვე როგორც ხედავთ, მაგრამ რა თქმა უნდა ვარ შეთყვი. ვეიპერი დაგუბრუნდა ამასობაში, ესე უეცრად. წინამაჩი თამაშა ჩვენ, მაგრამ აინც გასაკვირია პირდაპირ მე მგონა რომ სეზონის ბოლომდე არ დაბრუნდებოდა. ძალიან კარგი. ჩვენი ფორმა ჩავაცვათ, ამათ სხვა ფორმა ჩავაცვათ, რა თქმა უნდა და მოდი ვითამაშოთ იგივე შემადგენლობით. ხოლო ერთ-ერთი რაც არ უნწოს არის რომ ძალიან უკანჯდება ჩვენი დაცვა და ცოტა წინამოწიოთ. ცოტა წინამოწიოთ აუცილებლად და ვითამაშოთ ცოტა შეტევითი თამაში, იმიტომ რომ შეგახსენეთ, ქულები გჭირდება ძალიან. ჩვენ ფანებს ხედავთ ამასობაში, შემდეგი მატჩისთვის მზადებით. არეხს მოსაგები უჭულა, წინას მოსაგები იყო, მაგრამ მაინც. შენი შეწოდება ეხა ბოლქოცი. მაგრამ ითამაშა მეკარე, ნუ სატანი იყო ეს მომენტი, მაგრამ ჩააწოდა ფორესმა ეხა. შენ რა თამაშობს აქ კოჩორა ადგა არა არ გამოვიდა დარტყმა შეიძლება და სტრაფი გათამაშებით გოლის გატანა ჩამოეძინა გადაცოს და კიდე კაი ჩვენი მეკარე საიმედოა გადაგვარჩინა ეხა სამისამდე ჩვენი კოჩოტევა ეს თუ გამოვიდეს ეხა რამე არა დამეხსნა კოჩორა არა ისევ დააგდეს რასაც ქვია და დასრულდება ეს პლანი ხევარ ხო, შეტევაში დედაფერ გამოს ერთ მომენტი ქონდა, მაგრამ ის კაი მომენტი ქონდა შეფოთაშორის ბოლქვაძეს. შეიძლება და გატანა. შენ რა თმოიპარეთ ახლა ბურთი? ვიპერი. გასა ერთ ფეგურთელს, შეიძლება დარტყმა. და არტყა გაიტანა, აღნიშნა თავის დაბრუნება მეგობრებო 1-0. 48 წუთზე ჩვენი ერთი გოლი გამოვიდა ახლა. ძალიან მაგარი ბურთი გაიტანა. მეიპერ მეტანსიც არის ყოველ ერთ-ერთზე იყო ეგრევე, არა პირდაპირ გასა და ერთ-ერთ ფეხს. კერა ორს გასა საერთოდ. შენ რა დაარტყა, ბრავო. დაგვიბრუნდა ჩვენი შემტევი. მოსაგებია აუცილებლად ეს მატჩი. არ ვიცი როგორ, მაგრამ უნდა მოვიგოთ. რამდენი გოლია ვიპერს თუ გეტყვით? 13 გოლია ჩვენი ერთი. ისე ვეიპერი კიდე ერთი დარტყმა და ამჯერად ახლო კუთხეში 2-0 დუბლი დაგვიბრუნდა ეგრევე ძალიან კარგი თამაშია ეხლა რა მაგრა დაარტყამ ახლო კუთხეში თან მე მგონა შოში წავიდა დარტყმა მეტყვი აშკარად ეკითხინდა და დამერტყა და ახლოში წავიდა თან ისე ძლიერად წავიდა ნუ 115 კმ/სთ ბაზარი არა სისტრაფე ბურთის ნუ ბრავო დუბლი და ნუ გავინადეთ შეიძლება ითქვას ახლა სამი ფულა. ნახოთ იქ რა შვება პალერმო სასუოლო. აქ პოლკოძე მოიპარა ბურთი და შეიძლება დამანგრეველი გახდეს ანგარიში. და ისევ ახლო კუთხეში, ნუ არ იცი მე კარამ ყოთ. ახლო კუთხეში შევაწუხეთ რასაც ქვია. სამი თოლი პოლკოძემაც გაიტანა თავის. და ეს როგორ გეთამაშა? იმათანაც პალერმოსთან. ნუ ახლა პალერმო უფრო ძლიერია, ის ნუ თქვა ესე მეორეზე არიან. ისინი საერთოდ დასვლაზე ბრძოლობენ. ისევ ახალ კუთხეში. ისევ ახალ კუთხეში 3-0. აცულები გამოიყენოთ სანამ დროა ცოტა. გამოიყენოთ უეჭველი გოგლიშიძე, დრო ჭირდება. გამოიყენოთ, მოდი სახალგაზრდა გამოიყენოთ. ვეიპერს ჩვენი თამაში ქონდა, ბოლქვაძესაც ორივე გოლია გატანელი, მოდი გამოიყენოთ ბოლქვაძეს მაგივრად და ვათამაშოთ სიგუა 1000%. ეგა ბოლო შეტევა ახლა მეტოქის ეს დათორდება მატჩი. კი ბატონო, 3-0, 3-0 შენი ერთი გამარჯობა იყო. აი ესეთი გამარჯობებით ყოფილიყო, რა თქმა უნდა. ვეიპერის და ბოლქვაძის გოლებით გამიმარჯვეთ 3-0. მოგყვებით, სასულო მოიგო აქ პალერმოს მოგვარდა. ფრიან პალერმოს მოგება გვაწყობდა, მგონი უფრო ჩვენ. გადაგვისწრებენ ახლა ისევ და გადავალთ. კი ბატონო, მე 3 ადგილზე ვარ ახლა.
ამჯერად 67-77 ქულა გვაქვს ჩვენ და პალერმოს და გვისრებენ, მგონი ბურთები თუ არ ვწდები. Ну, сасуол, исё первозея. Заинтересова ძალიან. Ра იქნება. Ну, махо мара Самдориас наклеви тамашия, кан тамашები ერთით. О. Сеги Самдория, майнц ჯერჯერობით. ძალიან მაინტერესებს რამდენი матчი დარჩენილი. 1. ეხლა რომ წავდი თამაშოთ და სულ ეგ არის, ბიჭო? Рас лапараков. Ара 2. 2 матчია დარჩენილი. Заинтересова ра იქნება. Заинтересова ра იქნება. Оди, мана გადავხედოთ ჩვენ გუნს. მაინტერესებს ვინეს ფასიხო არ მომემატა. მე კარას მომემატა ჩვენს 9 მილიონ 500 ღირს ჩავუდეთ თქვენmost. ახალგაზრდა მეკარე რომელიც 16 წელსა მომემატა ჩვენს ფასიხო 120. ცოტა სწრაფა ჩავუდეთ თქვენmost. გოლიში დაგერს 900,000 მგონი გადაცხრდა. ფერი 5.5. ბიჭო მგონი არ შეცვლია მათ ფასები. ხორვატი ავიდა შეს ფასები მახსოვს და ეგ არის რუსოს მომემატა ფასიხო 2200 ღირს. ფლორესი 7 მილიონი გახდა. Ну, а мать пасы махсус, там гонис ყველაზე იყო. Ратугац ეგრე მგონია. Вейპერს 3.400 სამაგიეროთ. ოკეი, ფლორეს ეგრე ახლა მგონი ყველაზე ვირი. ნახოთ ახალ ამბებში რა ხდება. მატჩი გვაქვს სათამაშო გასაგებია. მეტი ისეთი არაფერი არ არის. კვირის საუკეთესო დასახელდა ბოლქვაძე. და ჩვენ მეკარი მეტი არ არის, ხო? არ და შეიძლება და კიდე ვიპერი ხტარიყო. ერთ-ერთი საუკეთესო სეზონი ქონდაო ბოლქოძესო დებიუტანტსო, ესე იგი 77 აქვს საშუალო, ო 77 აქვს საშუალო მაჩვენებელი შეფასება 37 მატჩი 13 გოლი, ხო? თორსტები, კი ბატონო. სულათა წელია. სასუოლომ და სამდორიამ თავის მატჩები თამაშა. სასუოლო მგონი ვერ მოიგო, როგორც ხედავ. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა მოიგოთ უეჭველი. გადავხედოთ, ნახოთ. სამდორია მოიგო. ხოთა შორის 4-1. აბა სასულომ სასულს ეხა აქ მოჩი? ხო, ეხა აქ, ესე იგი ეხა აქ არა. სათამაშებელი აქვს ესე იგი. კაი, ჩვენ არ ვითამაშია ჩვენი მატჩი. ოკეი, წავითამაშოთ. სულ არ ახდება, ნახოთ, იტალიის თასზე. მილანი რომა არის, ну საინტერესო იქნება. ევროპა ლიგის ნახევარფინალები, ლევერკუზენი ბარსელონა, არსენალი ინტერი. ო, ძალიან საინტერესოა. ევროპა ლიგაზე ბილბაო ფრანკფურტი გალათასარაი ფენერბახჩე თურქული მატჩი იქნება ნახევარფინალი და კონფერენს ლიგაზე ჩელსი ჩემი ლასკეს რა გუნდია საერთოდ საერთოდ ჩელსი და ფიორენტინა ვიცი მაგალითად წამოდი ჩვენი თამაში ჩვენი მატჩი ყველა თამაში ფინალია ხა ჩვენთვის წვიმიანი ამიდია ძანცული მაგრამ რეალური რო იყოს ხელს არ მოკიდებ არ შეცვლი ამინც და წითელი ფორმა ჩავიცვალ დღეს ესენ მეათე ადგილზე არიან, მაინც ფავორიტები ვართ თან. ძალიან ისეთი სერიოზული ფავორიტები ვართ და მოდი ავწიოთ დაცვა ისევ წინ. წინა ვიდეოშიც გადაწყვეტს მომიჩვენა რომ რაღაც უკან ვიჯექით, მაგიტო ცოტა კიდე ავწიოთ აი ეს. პრესინგზე ვითამაშოთ, ახან ფავორიტები ვართ. მოგეთხოვება. მეტი აქტიურობა. წავიდა შემდეგი მატჩი. და ამის მერ კიდე ერთ მატჩი ხდება უკვე. მეორე ადგილი მაინც დავიკავოთ რა. მეორე ადგილი მაინც დავიკავოთ. სერიაში ახსოვებისთვის გჭირდება. ახსოვს გაჩვენებენ წინა მატჩი 2 გოლი გაიტანაო ტრია აქ. და ხურდებიან ჩვენ ფორტულები ამ წვიან ამჩი. გასახდელი. ეს კაც მინავა საერთოდ ცუცან სახეს. აი მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ. ჩვენი პირველი შეტევა გამოიცა შეიძლება. ბოლქოძე აბურთით. დარტყმა შვენიერი დარტყმა გამოვიდა. და შორი იყო ძალიან. შვენიერი დარტყმა იყო ხა. Ну, борц армазлевен, მეგობრებო, უკანა თამაშებენ, ამას შეხედეთ. ფრეზე თამაშობენ აშკარად. Ну, თუ გამოვიდა მე ერთი გოლი, შეიძლება მე მოიგონა, შეხედეთ. მე კარამდე მოიტანეს ბურთი. არ ვიცი. ფრესკაზე უნდა ითამაშოთ აშკარად. ჩვენი შეტევა არაბიძე ამჯერად. ვიპერი შედის საჯარიმოში, არც თუ кай პასი. შეიძლება პასი იყოს მომსობაში, მაგრამ თავით გადაწყდა რომ გას დარტყმა ვიპერმა. და ისე იგივე, მეგობრებო, უკანა გორავებენ ბურთს. და ბოლქოძემ სამ მოიპარა ბურთი ხა. უნდა შეაგდო. ამი მეცა პასი ვაუ 1-1-ზე იყო ვეიპერი. შეუგორე რა, ამას შეხედეთ. მე მგონა ცოლი ჩაჭრიდა და ამას გაიტანდა მეგონა. არა, ბურთი მოიპარა ეხა. სატანი იყო, შეიძლება დავისაჯოთ ამის გამო. თელ ტაიმში 1 მომენტი მქონდა იქ. როგორ მეგონა რა გავიტოთა ეხა. კოჩორა. ისე თამაშ გარე? რა ხდება იმ? ენობდნენ თამაშგარია.
ძანერის მომშალ დეუკორა აგორავებენ ბურთს. Ну თუ ეს გაგრძელებს მოგვიწევს რომ კიდევ უფრო პრესკზე ავიდეთ რა. იმიტომ რომ ამოთაშკარ და აწყობთ ნიჩია. Да преда, чуй на ей аргоцов сарана и рад кулебь за гаргой ха. Ага там аще баме копрепо! Арабице, Флорес и да полквац, эртит ноги, раз урга мой гавитан в полтанши, а эха могу вида. Как вы мне орет, таси проценты, травить, залия магари голи, гоеха. Видишь, я умею махать ангос. Залиан магари гамо увида. Арабидис чат одеба. Флорис шемок деба, да ну полказем шия гора. Саргел карш. Арда, тренер моментиров нахот, и все визам ром. Араму учек, тренер шател с гачуэнут. Вейпер, магара гадаит, она арабидис, арабидис, магара чат ода. Та флорис, мы залиан магара чему, а кто бурти. Ну, одна полказе, ведь сам это голит. Браво. Ерти тоже дал цена урдит рекордсик на матч. Сейчас момент, а ведь тик мисаргок. Я хам олен сигнал, бат. Арга горе, бен бурц. Укан. Хо-хо, бол кодзе, рама грай там аж эха. Шейло, паси, паси, дартк ма вейпер. Ратович харит, дартк ма, ратович харит. Шейло, бода мигеба, марто и коса эртот. Ерти шехебит на дамет, га. Ратович харе эха, да миге, рада амушаве. Шия горе. Сасуло и гео сакхама собаши. Тхоз на мерти, что за гайтани. Сюда нам артелос чердева. На усе от полтуши нахуй ты схудеби я. Чем я гонер ты артелос болу от госна схудеби талбат. Полтуши ты яма собаши, ну, рукурцик на. Если мы читал демо, то род заннер и мошли мочи икон, там же гарик на 50%. Эртитон, эртон мой гет, а варис сасуло у нас мой гет, сам дориям рак на ига, тавари еха. Чем я мочи гаму вида, болус майнц. Мара шейла бута, как сказать, Марта Ватмогеба, Болт, Цан Беори. А сам Дория, Палермо 0-0. Цалиенка я, Цалиенка я. Цан Беори матчи, Цан Беори матчи дом. Цасорзе, Магито. О, мы тут хоть от глаза сутам, а еще бит, амма соба. Что мы, если мы сами зеварт, джер. Мы сами зеварт. Саму сдати. Саму трете, саму тормете куле бит. А ума шехелит. Сасуло, там еще баба, и сачунь там еще техахо, базарьяра. Самдория, там еще баба, салентина, схо, мирует от Галзиарин, окей. Да чунь там, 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 Агарга уцел, да, да, уцел, хапир, да, пир, и там еще, так, нахт, мандрях, тема. Уцел, сия хлеб, и рамит, вас интересует. Ну, болка, зах, да, мать, сау, кате, сорат, коннектор. Болка, зах, голит, мой гет. Эх, эх, срари, хара. Иста, ай, срари. А ну. Капа гулия, магар, да, рано, и третий матч, там еще так, ориенгар, еще, артит, ноль, да, орит, ноль, ну, арвиц. Еще, да, брат, брат, сару, ару, все, коротко, мы с вами. Нарвиц. Такс. Моди еха уйтамашот. Поло матчи. Поло матчи. Рогорцы зит, поло... Айсет адгилеб, айсет матчеб садат, ну, поло адгил зэрэн дарагат сару тамашоб холме. О, сандуэрэс унда чуэнэ шэмтэ, миллион саму сону задат. Шуэнэ ари паси, я сконта шэвэрис уздару ацэлис, саму уздару ауэ роли, мекарис, мекарис айкона. Шэмтэ вис. Ара, рау еха уар сюткой. Тука давайдит, мэрэ запул шуи бхрута агэдуазэ. Хо, эсэти рами я, мегобрэбо. Самдориям моего кремонеза дагуэция чуэн мара чуэн ту мови гет чуэн ту мови гет усрэбт хо уэчуэлли гей чуэн гок наглэби тамашна тамашэби меори адгилит гавуалт сериаш залиян магар икнеба раткамонда пироли сезонши бронзэ бит алтимейт сиртулэзэ сургац ну сами кола гуаклдэба эсэ гамудис мосагэба да а исэцро могуэго пертэртэро гитамаш чуэлба палэрвостан чуэлба эгэц Акопан да си им тора сасуоло стан, мегони пиата соба аукт пуртебит, да матчебит мегони. Моколет, цау и да, болу матчи уич олима сагебио, пинали я, чуэн тус, атаси процентит. Мрот кому да, чуэн шамет голуба ицит. Цитали парит, моли витамаш цитали пармит, кара двок да стили. Ну ам гунцк им да му угот и седац, хедот, чуэн и стадиони, мзадеба, сей мистуис, аути варт.
სერიაში. ნუ შეიძლება გზემი არც იყოს, იმიტომ რომ აქ როგორც მახსოვს გზემი გაკეთებულია თას თუ იგივე ჩემპიონი თუ ხდები და მეორე ადგილოსანზე და ზემო თასზე მგონი არც ადიდო დეგამბავი. მარა ნუ ძალიან მაგარი შედეგია, რა თქმა უნდა. გავიმეორე პრო ბოლოს ერთულზე. პირველი დარტყმა. აა, აშკარად არა, ცუდი გოდი მგონი. დამომეტი კონდოთ ხა. რატო არტყა ხა ქოჩო რან ჩვენი პირველი მომენტი. ძალიან მაგარი დარტყმა იყო. მოდი არაბიზა ჩავწოდებინოთ. არაბიზა ჩავწოდებინოთ. ძალიან სუსტი ჩავწოდება იყო ხა. ფოლკოძე რა მაგრა ითამაშა ხა და ვიპერ და გაიტანო. შეაგდო. აი ეს გოლი იყოს. აი ფოლკოძის თავიდან მომონდე. რატომაც მგონი რომ გასაც მარტივი მატჩი ქნებოდა და ნუ საერთოდ არ გქონდა მომენტები. კარტანაც არ გიშვებენ. შორიდან მიწოდა დარტყმა, მაგრამ ეხა ბოლომდე ვითამაშეთ და არ ვიცი ძალიან მაგარი მომენტი იყო. ფოლკოძის შეხედვით. ცრუ მოძრაობა 1-2 და სათ შეუგდო ეხა. შორანთ მიიღო ვიპერმა და შეაგდო. ძალიან საჭირო დროს ბურთი. 1-0. 1-0 დაუწინაურდით ეხა ბოლო მატჩი ჩემპიონატის. მაორინიო გახარებული. ძალიან კაი, ძალიან კაი. როგორც იქნა გავიტანეთ, თორე ამათ მომენტები ქონდათ მეტხრა და გოლი. ნუ 15 გოლი ვეიპერს, 13 გოლი ბოლქვაძეს, ნუ შვენიერი შედეგია ჩვენი შეტევისთვის. დაასრულა ყველაფერი. ძალიან კარგი. ნუ ჯერ ვითამაშოთ ესე, თუ რამე მე სულს გავაკეთებ. შეცდომები დაუშვით ახლა დაცვაში და მაგრად გადავრჩით აქ თამაშგარი იყო მე. სავარაუდოდ. შვენიერი პასი ხა, ვეიპერი, დარტყმა 2-0. აღარა ბოჭოს უკვე მომენტებს, ნუ ძალიან მაგრად მოიხოდა ვეიპერი. 0-2, 0-2, ვეიპარ არაბიძემ შვენიერი პასი გააკეთა, ძალიან კარად მიიღო და 2-0. ეხლა უკვე წნაროთ ვარ, მაგრამ ისეთი მომენტები ქონდათ ამათ, რომ შეგვიძლია რომ თავისუფლად წაგვეგო ეს მატჩი, ანუ უფრო მაინც ოფილიყო როგორც მინიმუმი ხა, მაგრამ გავიმართლა და ნუ იმსახურეთ ალბათ, იმსახურეთ სერიაში ასულას. ფაცულები გამოვიყენოთ, რატომაც არა ბოლო მატჩია. გოგოლიჩიძე ვიტალე იყო სიგუა 1000% თან წინავწევ და გამოვიყენოთ ოლივიეროც, რატომაც არა. ისე ხოჩორას დარტყმა და ისე მეკარე, მეკარე უღებს ხოჩორას გურთებს. დასრულა მატჩი, ნახავა ემოცია თუ ფეხბურთელებს გადადიან სერიაში. წესით გადადიან. არაფერი არა, მარტო ემოციები როგორც მახსოვს, მარტო ემოცია. აი ეხ გადახელში არიან, რომ პირველ ადგილზე ვერ დაიკავა ეს თუ არა. ვერ გავიგე, ზოგს უხარია, ზოგს არა, სიგოს არ უხარია. არა, უხარიათ, უხარიათ. არის გამოტებული ეგ ემოცია, რომ უხარია ყველას. მეორე ადგილიც. მეორე მეგონი იქ. ვერ ეწაოდის სასულს მეგონი. კი ბატონო, ყველა გახარებულია. თავად მეგონა რომ სიგუა კატეხელში იყო ნომეთქი რა ხდება. არა, არა, ემოციები არის. ბრავო, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ძალიან კაი სერიები გამოგვივიდა, რა ვიცი, ჩემი აზრით. შვენიერი კარიერა იყო, ნუ აქამდე ყოველ შემთხვევაში. სიახლეები წავკითხოთ აუცილებლად. თვისოკოს გახდა ბოლქოძე. გადავხედოთ აქ ცხელში ბოლბოლა რა მოხდა. ნუ რა ის მოხდა რაც ვიცოდით ისედაც 75 ქულით სასულო პირველზეა და ჩვენ ვართ 73 ქულით მეორეზე. სამდორია ჩარჩა სერია ბში ისევ მოკლედ არა ფლეიოფები აქვს თამაშო. არა შეიძლება ფლეიოფები აქვს თამაშო, მაგრამ ჩვენ ეგ აღარ გვადარდებს არანაირად, იმიტომ რომ მოვიგეთ აქ ფინალი ხო რა თამაშია. მგონი არ თამაშია ჯერამად. მაინტერესა დომინა ხნა უბრალოდ. ვიდეოში ხამით დავამთავროდეთ ხო ვიდეოს, მაგრამ როგორი დამოს დავამთავროთ, ბევრი რამე მაინტერესებს. ო, ვირ საუკეთესო უნდა გადავხედოთ. ფიდერბაქში მაგ რა ქნა. ნუ, ჯერ გოჩვენებენ. აა, ჩავედეთ ქვემოთ. აა, ვირ საუკეთესო ვეიპერი, ჩიკუეტე, შემიტერა ვინ? საინტერესოა. ნუ სერია ბეს საუკეთესო ფორმულა გახდა სამდორიას შემტევი, იმიტომ რომ ბომბარდირი გახდა როგორც ისიც და გასაგებია. სასულო გახდა ჩემპიონი, ვიცით, 3 გოლით გაგვასწრეს. ტრანსფერ ბიუჯეტში დაგვიმატეს 1.600.000. ძალიან კაია, მეორე ადგილოს ნიმის ჯილდო არის ეს ალბათ, თან არ ვიცი. მაგრამ რა თქმა უნდა, საერთოდ არ ვიყოფა სერიაში თუ ახვალ იქ სხვა ფული გინდა საერთოდ. მილანი გახდა იტალიისთვის გამარჯვებული. ჩელსი გახდა
ევროპა ლიგის გამარჯვებული, გასაგები ისე გუნდში ხართ, წარმოგიდგენთ რა გვინაა. აქ გამოთა ხდება. Ну, ქალების ჩემთა ლიგაზე Paris Saint-Germain-ი გახდა. აქ ფედერბურთში მოუგო გალათასარაის 11 ტრენერში გონი, არა, ფრანკფურტთან ხოთა თქვა მოთოჩი. აა, ესე იგი ფედერბურთში მოუგო გალათასარაისთვის და მე შეხვდა ფრანკფურტს. ფედერბურთში. დაამთავრა მომდის სეზონი მეორე ადგილით, რა თქმა უნდა. Ну, იმედი მაქვს, რომ მაურინოს ტოვებენ. ალბათ. ისეთი სეზონი ქონდა, ეხა უჭველი უნდა ტონა ყველა ვარიანტში. მე ხა ეს ვიდეოში მე სხვა ვიდეოში უნდა ჩასვა თუ რამე, მაგრამ ძალიან მაინტერესებს მე თვითონ ვერ მოვითმენ ეხა. მაინტერესებს ბიუჯეტი რა არის სერიაში რო გადადიხარ. მაინტერესებს ვასკესი რო ჩვენ გუნჩია ეგეც. და ბიუჯეტიც ნახოთ. მოდი ჯერ ფასები ნახოთ ახალ სეზონზე რა ხდება შეცვალა. 950 ჩვენი მეკარე, ეგრეგი და 55, აა ესე იგი ბოლო ფასები რაც იყო ეგენია ეხა. ჩიკეტა 8500. აა 6 მილიონი როსი, კონტინა 3.4-ში კოჩორა, ესე იყო 37-ში, ესე იყო მგონი. ბოლოსკენ 650-ის გუა. კი მგონი არ შეცვლა 950, ო 9500. ფლორესი. არაბი 27, აა 5 ვეიპერი, აი მოემატა მგონი ვეიპერის კარგად 300-ს ქონდა მგონი ბოლოს ხო? შეიძლება მერევა 825 ბოლქვაძეს აშკარად 500-ს ეგრდა ბოლოს, მახსოვს ეს უჭველი. კი მომატებული აქვს ფასები ფორტელებს. 13 მილიონი გვაქვს ბიუჯეტი. იმდენიც არა ეხა, რომ ვიფიქრო, რომ ეს სერიაში რო გადადიხარ. იმიტომ რომ პატარა გუნდი ყოს ალბათ მაგის ბრალია უფრო. ეს მაინტერესებს ეხა გვენახა. და მაინტერესებს ვასკესი თუ არის ჩვენს გუნდში. ერთი მაჩვენეთ, მაჩვენეთ ვასკესი. ჩვენი ახალი კაპიტანი უჭველი. რა თქმა უნდა არის 79 რეიტინგით. ეგრევე ჩვენ გუნდში ჩაჭდა. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. დეხიას მოიყვანდი, მე ძალიან ბევრი კომენტარი იყო, დეხია გვინდაო, თან ფერენტინაში არიან. ჩვენ მეკარეს გავყიდიდი და ჩვენ დეხიას ვთამაშებდი ყველა ვარიანტში. აა მოდი ისე ვთავაზოთ, ნახოთ ეგრევე რა ვარიანტები გვაქვს. ნუ ფერი გვინდა, გოგლისიც გვინდა, რიჩიც გვინდა იდეაში. ო, ესე არ ვიცი ხომ შეიძლება ვთავაზოთ. ოფასოთ გამოყვანოთ პორტალში ვთავაზოთ და ზემოდან აი საერთოდ არ ვიცი რა ღირს დეხია. 2 და 500 რა სიტყვით. 9 და 600 ტეხიას ფასი, მეგობრებო. მთელი ჩვენი ბიუჯეტი რა სიძახით. სისულელია და 34 წელს ტეხიაში 9 მილიონის მოთხოვნა, ნუ რავი. მოიფიქრებთო, ბაზარია რა, მაგრამ. ბოლო ფასიო ტეხიაში 9 და 600, ამ შეხედეთ. დავლაპარაკოთ კიდე. მაინტერესებს უბრალოდ. გავატანოთ ეს კაცი და უთხრათ 7 მილიონი. ეგეც ბევრი არა და ტეხეაში 6500. მე სა გადავიხდი. დიმე პირადად რავი, რომ მომყავდეს ახლა. არა 9-ო. რა თქმა უნდა უარი. სისულელე. რა მეგორ მე ხა ამით ორჩაოდი ამ ვიდეოს, უკვე ნუ ეს უკვე სხვა ვიდეოს საქმეა, სერიაა, ტრანსფერები, შემდეგ დაწერისთვის იქნება ალბათ. ნუ არ ვიცი, გავაგზავნებ თუ არა, სამართლაც გეტყვით, თუ გავაგზავნებ შეიძლება სტრიმზე იყოს, შეიძლება საერთოდ ფეხბურთის კარიერა დავიწყოთ, იმიტომ რომ აშკარად ინტერესი დაბალია კარიერის. რავი, ჩემი აზრით ძალიან მაგარი სერიები გამოვიდა, სერიაში ავედით. აი ესეთი გუნდი შევყარეთ ბოლოს. ვასკესი გყავს, არაბიძე, ქუჩორაშვილი, ბოლქვაძე, ნუ არ ვიცი, ძალიან მაგარი ვიდეოები გამოგვივიდა. გაგზავნებ თუ არა მას. გაიგებთ. როგორ მოეწყოთ კარიერა, ეგ დაწერეთ კომენტარებში და ლაიქით ვიდეო. შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა სხვა ვიდეოები და სტრიმებით. აბადროებით.